მოგესალმებით, ეს შეგადაცემა კვირის აქცენტი, მე თემო ინასარეგძე ვარ. დღევანდელ გადაცემაში ვისაუბრებთ აბორტის უფლებაზე და მინისტრის ახალ ბრძანებაზე, რომელიც ორსულობის ხელოვნურად შეწყვეტის წესს ეხება. გადაცემაში სტუმრად გენდერის კვლევარი ლიკა ჯალაღანი აგვერთვება. მოგესალმებით ლიკა, მადლობა ჩართვისთვის. მოგესალმებით, უფლება მოწვევისთვის. მადლობა. ლიკა, ბრძანების გამოქვეყნებას საკმაოდ დიდი გამოყვა საზოგადოების მხრიდან, სანამ უშუალოდ ასე ვთქვათ, ბრძანების შინაარსზე კითხვა და ჩვენი მაყურებლისთვის და მსმენელისთვის მინდა რომ გთხოვოთ განმარტოთ, რატომ არის მნიშვნელოვანი ორსულობის ასე ვთქვათ ხელოვნურად შეწყვეტის უფლება ქალებისთვის და რატომ არის ამ უფლების ასე ვთქვათ რეალიზება მათთვის მნიშვნელოვანი. И батоно, первое, я ძალიან მიხარია, რომ ამ საკითხს ყურადღებას უთმობთ. ნამდვილად, ორსულობის ხელოვნური შეწყვეტა ყოველთვის იყო და არის და იქნება ის მეთოდი, რომელსაც ქალები იყენებენ არასასურველი ორსულობის შემთხვევაში, ისეთ შემთხვევაში, როდესაც არასასურველი ორსულობა დგება. და ნამდვილად ეს უფლება უკვე საერთაშორისო დონეზე წლებია უკვე არის აღიარებული როგორც ქალის ავტონომიური უფლების ნაწილი, სწორედ ის ნაწილი, ის უფლება, რომელიც მათი ღირსების, არჩევანის, გადაწყვეტილების უფლების ჭრილში განიხილება. შესაბამისად, ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს მას, მის არსებობას, ამ სერვისზე მისაწვდომობას იმისთვის, რომ აღნიშნული უფლებები იყოს დაცული. რადგანაც ჩვენ კიდევ ერთხელ ყოველთვის უფრო სწორად ხაზი უნდა გავუსვათ იმას, რომ უსაფრთხო აბორტი არის ის სერვისი, რომელიც არამხოლოდ ასე ვთქვათ ჯანმრთელობის დაცვისთვის არის მნიშვნელოვანი და ზოგადად ოჯახის დაგეგმვისთვის არის მნიშვნელოვანი, არამედ შესაძლოა ის იყოს სიცოცხლისთვის მნიშვნელოვანი სერვისი. აქედან გამომდინარე, ჩვენ უნდა შევხედოთ ამ სერვისს როგორც საბაზისო სერვის და არა რაღაცას, რომლის ასე ვთქვათ უფლება ქალებს შეიძლება მიეწოდოთ ან არ მიეწოდოთ. ანუ ეს არის საბაზისო უფლება და უნდა გავიგოთ სწორედ ამ ძირითადი უფლებების ჭრილში. აი, გადაცემის დასაწყისში ვთქვი, რომ კრიტიკა მოჰყვა მინისტრის ბრძანებას. როგითხრათ გაიცვლება ახალი ბრძანებით და რამდენად ასე ვთქვათ კარგი ან ცუდი მდგომარეობა ჰქონდა არსებული კანონმდებლობით აბორტის გაკეთებასთან დაკავშირებით. И батоно, პირველი შეაღნიშნა, რომ ზოგადად საქართველოში ორსულობის ხელოვნურ შეწყვეტას ორი ძირითადი კანონი არეგულირებდა. ეს არის ჯანმრთელობის დაცვის შესახებ კანონი და პაციენტის უფლებების შესახებ კანონი და ამავე დროს არსებობს მინისტრის ბრძანება, ჯანდაცვის მინისტრის ბრძანება, რომელიც უშუალოდ უკვე ორსულობის ხელოვნურ შეწყვეტის განხორციელების წესს ადგენს. ამ კანონმდებლობის მიხედვით მოგეხსენებათ, რომ 12 კვირამდე აბორტი არის დაშვებული და მოგეხსენებათ თქვენ რომ უსაფრთხო აბორტის სხვადასხვა მეთოდი არსებობს. მათ შორის არის მედიკამენტოზური და სხვა ფორმის აბორტის აბორტი, რომელიც უშუალოდ კლინიკაში შეიძლება განხორციელდეს და ბრძანება, რომელიც მე ვახსენე, ადგენდა სწორედ წეს თუ რომელ თქვათ ვის შეეძლო აღნიშნულის განხორციელება და როგორ უნდა მომხდარიყო კონსულტირება, როდესაც ადამიანი მიდიოდა ამ სერვისის მისაღებად. რამდენიმე წელია უკვე არსებობდა ერთი ბარიერი, ისედაც ორსულობის უსაფრთხო შეწყვეტისათვის. ეს ბარიერი გახლავთ ხუთდღიანი მოსასწრელი ვადა, რაც პრაქტიკაში გულისხმობს იმას, რომ როდესაც ადამიანი მიდის სერვისის მისაღებად, მას უტარდება კონსულტაცია და თხოვენ, რომ 5 დღის შემდგომ დაბრუნდეს გადაწყვეტილებით, საბოლოო გადაწყვეტილებით, უნდა თუ არა აღნიშნული სერვისის მიღება. აღნიშნული 5-დღიანი ვადაც კი უკვე იყო გაკრიტიკებული მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაციის მიერ, რომელიც უთითებდა, რომ 5-დღიანი ვადა წარმოადგენს დამატებით და უსაფუძვლო და ამავე დროს არასაჭირო ბარიერს, რომლის წინაშე ქალები და გოგონები შეიძლება დადგნენ. ეს ასევე ნიშნავს იმას, რომ გარკვეულწილად თითქოს ჩვენ ქალებს და გოგონებს ვეუბნებით, რომ თქვენ რაღაც დამატებითი დახმარება გჭირდებათ გადაწყვეტილების მიღებაში, რაც ასევე უთითებს კანონმდებლობის ერთგვარ სექსიზმსაც, ხო? თითქოს ქალებს ეს გადაწყვეტილება არ აქვთ ბოლომდე მიღებული. დამერწმუნდეთ, ყველა ადამიანი, რომელსაც სურს აღნიშნული სერვისის მიღება, მათ უკვე ძალიან ბევრი იფიქრეს ამ სერვისის მიღების საჭიროებაზე და კარგად აწონდაწონეს და სწორედ ამიტომ მიდიან და თან მოგეხსენებათ, რომ ზოგადად
ეს სერვისი საერთოდ არ არის ასეამონო პროცედურა, არც ერთი ფორმა, ხო, არის არ უხარია აღნიშნული სერვისის განხორციელება და მიღება და ჩვენ როდესაც ამას კიდევ ვუმატებთ გარკვეულ ბარიერებს, რა თქმა უნდა, ეს გამოიწვევს საბოლოოდ იმას, რომ ქალებმა შეიძლება თავი არიდონ კლინიკაში ამ სერვისის მიღებას. ეხლა ბრძანების ამ ცვლილებას ვახსენებ, თუ რა კონკრეტული ცვლილება შედის. როგორც მე აღნიშნე, გარდა ხუთდღიანი მოსასტელი ვადისა, ადამიანმა, ანუ ქალმა, გოგონამ, რომელიც მივა კლინიკაში სერვისის მისაღებად, სავალდებულო წესით მოუწევს გასაუბრება სოციალურ მუშაკთან და ფსიქოლოგთან. აღნიშნული ცვლილება მოქმედდება 1 იანვრიდან 2024 წლის, რაც ნიშნავს იმას, რომ ესე იგი გარდა ხუთდღიანი ბარიერისა, კიდევ ორ სპეციალისტს, თავად ექიმი გინეკოლოგის გარდა, ორ სპეციალისტს უნდა შეხვდეს სავალდებულოდ. ეხლა ეს რა სიტყვის პრაქტიკაში, ხო? ანუ ერთი უნდა აღნიშნოთ, რომ ჩვენ არ ვიცით, რას გამოიწვევს და როგორი მუშაობს საერთოდ პრაქტიკაში. სამწუხაროდ უნდა აღნიშნოთ, რომ ჩვენ ვიზგულით, ხო, სამოქალაქო საზოგადოებას, ქალებს, რომლებიც პოტენციური ბენეფიციარები ვართ ამ სერვისის, ხო? არავინ არ გველაპარაკა, არავინ არ გვეუბნება იმას, რას გამოიწვევს, როგორ მოხდება ამის ადმინისტრირება. და ყველაზე სამწუხარო ამ სერვისში არის ის, რომ კონსულტირებაც, ასე თქვა, ჯანდაცვის სერვისმა არ მოახდინა არც ერთ შესაბამის ორგანიზაციასთან, რომელიც ამ თემებზე მუშაობს. ეს არის პირველი წესის, თავრესი ფუნდამენტური წესის დარღვევა სამინისტროს მხრიდან, რომელიც მოქალაქეთა აქტიურ მონაწილეობას გულისხმობს და უნდა გულისხმობდეს ესეთ პროცესებში, რომელიც პირდაპირ ეხება ქალებსა და გოგონებს. ლიკა, აქვე წაგეკითხებით, თქვენი აზრით, აი, თუ არ ხდებოდა რაიმე ობიექტური მიზეზი, რითიც შეიძლება ამ ბრძანების გამართლება და თქმა რა თქვა, საჭირო იყო ამ ცვლილების მიღება. დიახ. პირადად ჩემი აზრი, რომ გითხრათ, არანაირი საფუძველი არ არსებობს ამ ცვლილების. აი, მართლა შეგვიძლია თქვა ამ თემაზე და ქალებთან და გოგონებთან ძალიან დიდი ხანია ვმუშაობ და ამ საკითხს ვიკვლევ საერთაშორისო დონეზე. ფაქტობრივად არ არსებობს არანაირი მტკიცებულება, რომელიც მსგავს ბარიერს გამართლებდა. მე მოვისმინე ბატონი ირაკლი ღარიბაშვილის მოსაზრება, სადღაც შემხვდა, სამწუხაროდ ვერ ვიხსენებ ეს სად იყო, დასახელდა აბორტების დიდი რაოდენობა, მაღალი მაჩვენებელი, უფრო სწორად, საქართველოში რაც თითქოს გახდა საფუძველი ამ ცვლილებისა. მე ამასთან დაკავშირებით მინდა აღნიშნო, რომ ის ფაქტი, რომ საქართველოში შესაძლოა მაღალი რაოდენობა კონდეს აბორტისა, საერთოდ არ ნიშნავს და საერთოდ შეუძლებელია ეს დავუკავშიროთ იმ ცვლილებებს და იმ აკრძალვებს, რომელიც დღეს იქნა მიღებული, რაც გულისხმობ, რომ ეს ცვლილებები ვერ შეამცირებს და მტკიცებულებები საერთაშორისო ამ მტკიცებს კიდევ ერთხელ იმას, რომ აკრძალვები ვერ ამცირებს აბორტების რაოდენობას. არ არის ისინი ერთმანეთთან დაკავშირებული. ჩვენ ერთადერთი, რასაც გავაკეთებთ ამ ცვლილებით, არის ის, ქალებს და გოგონებს გადავისვრით ეგრეთ წოდებულ მიწისქვეშეთში. ანუ ეს რას ნიშნავს? ისინი კლინიკაში აღარ მივლენ სერვისის მისაღებად და ისინი ეცდებიან მესამე და საკმაოდ ასე ვთქვათ, უსაფრთხო გზები მოძებნონ იმისთვის, რომ ეს სერვისი მიიღონ, რაც საბოლოო ჯამში იქნება ქალებისა და გოგონებისთვის ძალიან საზიანო. ეს ამ რისი თქმა მინდა, რომ ამ სერვის ქალები და გოგონები მიიღებენ ნებისმიერ შემთხვევაში, რომ საკრძალული იყოს სრულად, უბრალოდ ეს იქნება აბსოლუტურად არაუსაფრთხო. ჩვენ ამიტომ ვლაპარაკობთ, რომ ორსულობის ხელოვნურ შეწყვეტა უნდა იყოს უსაფრთხო, ხო? და მაგიტოვ საუბრობთ უსაფრთხო აბორტზე. უსაფრთხო აბორტი არის ის აბორტი, რომელიც კეთდება კონკრეტული სპეციალისტის მეთოდურობის ქვეშ, მათი გაიდანსი, ანუ ერთგვარი მათი მხარდაჭერით, სახლში, როდესაც მედიკამენტს ატანენ და ასე შემდეგ. მეორე საკითხი, თუ ჩვენ გსურს აბორტების შემცირება ნებისმიერი ტიპის და ფორმის, ჩვენ უნდა გავზარდოთ ქალებისა და გოგონების მისაწვდომობა ინფორმაციაზე და ასევე ფინანსური მისაწვდომობა კონტრაცეპტივებზე და ოჯახის დაგეგმის მეთოდებზე. როდესაც ჩვენ აი სრულიად შეუსაბამო მეთოდიკით ვებრძვით აბორტებს და მის რაოდენობას, ეს არის ყოველად დაუშვებელი. სახელმწიფოს აღიარებული აქვს ვალდებულებები, რომ კონტრაცეპტივები კონკრეტული მოწყვლადი ჯგუფებისთვის მაინც უნდა კონდეს მისაწვდომი უფასოდ. თუმცა ეს პროგრამა 2019-2021 წლებში საუბარი იყო, რომ უფასოდ უნდა მიეწოდებოდათ მოსახლეობას, თუმცა როგორც მე მახსოვს, როგორც აქ ინფორმაცია არ შესრულებულა ეს პირობა.
ნამდვილად არ შესრულებულა და რა თქმა უნდა კიდევ ერთხელ ხაზი უნდა გავუსვათ რომ აბორტის და ნებისმიერი ინფორმაციის დანაკლის, მათ შორის ქალთა მიმართ ძალადობის პრობლემის და ბევრი მსგავსი პრობლემის მოსაგვარებლად საჭირო არის განათლება და ინფორმაციის მისაწვდომობა. და პირველი მთავარი მკურნალი, ასე ვთქვათ, აი ამ სხვადასხვა ტიპის პრობლემისა არის სექსუალური განათლება სკოლებში, ფორმალური და არაფორმალური, და ჩვენ ამას ძალიან დიდი ხანია ვიძახით. რა თქმა უნდა, თუ ადამიანმა იცის, როგორ დაიცვას თავი არასასურველი ორსულობისგან, კაცებმაც და ქალებმაც, და კაცებმა რომ ქალები დაიცვან, ხო? ისინი რატომ იმართავენ აბორტის სერვისს, თუ აქვს შესაძლებლობა რომ გამოიყენონ თავდაცვის საშუალებები? ხო, კიდევ ერთხელ ვამბობ, ვისი ამოვნებს ორსულობის ხელოვნური შეწყვეტის სერვისის გამოყენება? აქ სწორედ ამიტომ ვიმეორებ, რომ აუცილებელია ინფორმაციის მიწოდება, გავრცელება კონტრაცეპტივების, და სწორედ ასე უნდა ვებრძოლოთ ნებისმიერ პრობლემად მიჩნეულ პრაქტიკას თუ აქტივობას. აი ზოგადად ასევე საინტერესო არის, რამდენად ხელმისაწვდომი არის აბორტის გაკეთების სერვისი ქვეყნის მასშტაბით. აი გადაცემის ჩაწერამდე რამდე ვაკვირდებოდი გამოს სტატისტიკას და წლებთან ერთად უფრო და უფრო თითქოს მცირდება იმ სამედიცინო დაწესებულებების რიცხვი, რომლებსაც ყავთ კვალიფიციური სპეციალისტები, რომელიც ამ პროცედურას ჩაატარებენ, და პლუს განსაკუთრებით პრობლემა დგება ხოლმე რეგიონებში, უფრო მეტად მაღალთიან რეგიონებში, სადაც ამ სერვისებზე ხელმისაწვდომობა ძალიან დაბალია. თუ არის მოსალოდნელი, თქვათ, უფრო მეტად გართულება და უფრო მეტად შემცირება ხელმისაწვდომობის მოსახლეობისთვის ამ პროცესზე, ამ პროცედურაზე ვაწყოთ. ძალიან დიდი მადლობა ამ კითხვისთვის. ძალიან სწორი ანალიზი არის იმის, რაც დღეს ხდება. ნამდვილად სამწუხაროდ დღესაც უკვე მისაწვდომობა, ხელმისაწვდომობა ამ სერვისზე იყო ისედაც ძალიან შეზღუდული და შეზღუდვაში უგულისმობთ ერთის ფინანსურ ხელმისაწვდომობას, გეოგრაფიულ მისაწვდომობას, ქალებისათვის, რომელსაც სურს რომ ეს სერვისი მიიღონ სამწუხაროდ, მხოლოდ გარკვეულ ურბანულ ცენტრებში შესაძლებელია იყო შესაძლებელი, თქვა ეს არის შეიძლება იყოს თბილისი, აჭარაში, თქვა ბათუმში, ქუთაისში და ასე შემდეგ. ანუ საკმაოდ შეზღუდულია დღესაც უკვე ის კლინიკები, რომელიც ამ სერვისს და სპეციალისტები, რომელიც ამ სერვისს გასცემენ. ისედაც ფინანსური იყო, ისედაც ისეთ შემთხვევაში, როდესაც მაგალითად ადამიანს უწევდა მგზავრობა, ხო? რეგიონიდან რო ჩამოდის, ის ჩამოვიდეს, მივიდეს ექიმთან, წავიდეს, დაბრუნდეს ისევ უკან, ანუ ხო, პასპორტი ფული გადაიხადოს, და 5 დღის მერე ისევ დაბრუნდეს, კიდევ რაღაც გასაუბრებები გაიაროს. ანუ ისედაც საკმაოდ გართულებული. ანუ ჩვენ შეიძლება მართლაც არ გვეგონოს და მომისმენია სხვა ადამიანების მოსაზრება, რომ ნუ რა მოხდა, რომ ესეთი ცვლილება შედის. მოხდა, იმიტომ რომ ადამიანებს ვურთულებთ უბრალოდ პროცესს და დამატებით ფინანსურ ტვირთს ვაკისრებთ. ეხლა რაც შეეხება კლინიკის პერსპექტივიდანაც რო შევხედოთ, რა თქმა უნდა, თუ კლინიკას კიდევ დამატებით და სამწუხაროდ ჩვენ ვიცით, რომ საქართველოში კლინიკები კომერციულ ორგანიზაციებად გადაიქცნენ და ჯანმრთელობის ყიდვა გვიწევს თითოეულ ჩვენთაგან, რაც სულად დაუშვებია. მაგრამ ნებისმიერ კომერციაზე არიან ორიენტირებული კლინიკები, ხო? რა თქმა უნდა, მათ საერთოდ არ აწყობთ იდეაში აი ამ სერვისების დამატება და გართულება და ტვირთის დამატება საკუთარ მხრებზე, იმიტომ რომ კონტროლიც იზრდება და ამ კანონშიც და ბრძანების ცვლილებაშიც მითითებულია, რომ მათ უნდა გადააგზავნონ რაღაც დოკუმენტები კონკრეტულ საბჭოში და ასე შემდეგ, და ყველა ასე ვთქვათ მოქმედება იქნება გაკონტროლებული მკაცრად, ხო? რა თქმა უნდა, მათ ეს შეიძლება მათთვის ეს იყოს დემოტივატორი და ასევე კითხვა ისმის, რომ აი ესეც ალური მუშაკი და ფსიქოლოგი, რომელიც კლინიკამ უნდა იყოლიოს, ვინ უნდა გაწიოს ამის ფინანსური ტვირთი? სახელმწიფო გაწევს ამ ფინანსურ ტვირთს მათი შენახვის, თუ კლინიკას დაეკისრება, თუ პაციენტმა უნდა გადაიხადოს ფული. ესეც ხომ მნიშვნელოვანია. აი ეს საკითხებიც თუ აი ესე თქვათ ასევე კლინიკას დაეკისრა და მან უნდა შეინახოს და ასე შემდეგ და ადმინისტრირებაც გართულდა ამ პროცესის, შეიძლება უბრალოდ თქვას, რომ აღარ გავცემ ამ სერვისს, იმიტომ რომ ზედმეტად ბევრ ტვირთთან არის დაკავშირებული და არ მიღირს იმ შემოსავლად, ხო? ამიტომ ან კიდევ უფრო შეიძლება შეამციროს იმ სპეციალისტების და კლინიკების რაოდენობა, ვინც გასცემს. და რაც ხება სოციალურ მუშაკს, მე შეიძლება ამაზეც კონდეთ კითხვა, სოციალურ მუშაკს აი სოციალურ მუშაკს არა, თუმცა მაგ თვითონ ექიმებზე უნდა მე
მეკითხა. ზოგადად აბორტის თემა ძალიან სტიგმატიზებულია ხა ჩვენ საზოგადოებაში და არა ვთქვა უბრალოდ მოქალაქეს, არამედ მანქან ექიმებიც ცოტა სხვანაირად საუბრობენ თქვა მოგვიდებით. მომისმენია ხოლმე ასეთი მოსაზრება, რომ თითქოს ექიმებიც ცდილობენ გადააფიქრებინონ აბორტის გაკეთება პაციენტებს და არა თქვა არ არის ნეიტრალური მიდგომა მათთან. რამდენად ვთვლის ეს პრობლემას ეს ქვეყანაში, ასევე როგორ მოლოდინები გაქვთ ცვლილებების შემდეგ და ასევე მაინტერესებდა აბორტამდე და აბორტის შემდეგ საჭირო სერვისების ხელმისაწვდომია რამდენად დგას ქვეყანაში, რამდენად არის დეფიციტი ან რამდენად კარგი მდგომარეობა აქვს ამ მხრივ. კი ბატონო, კიდევ ერთხელ მადლობა ამ კითხვისთვისაც, ძალიან კარგი კითხვა, იმიტომ რომ ნამდვილად საქართველოში და ბევრ სამწუხაროდ ევროპულ ქვეყანაშიც კი ესეთი პრაქტიკები გვაქვს, მაგრამ ჩვენთან ერთ კანონმდებლობაში პირდაპირ გვიწერია სამწუხაროდ ესეთ ჩანაწერი არსებობს, რომ აბორტის წინ კონსულტირების დროს ამას განმარტავ როგორც რაღაცა ვალდებულებას ექიმებისა, ვალდებულებას ექიმისა, რომ გადააფიქრებინოს და პრინციპში კონსულტირების წესები, რომელიც აქვთ ექიმებს, სწორედ ის არის, რომ ისინი უნდა გადაიხარონ და უნდა შეეცადინო პაციენტის, ასე ვთქვათ, გადახარონ ნაყოფის შენარჩუნებისკენ. რა თქმა უნდა, გასაგებია ეს სურვილი ზოგადად სახელმწიფოს მხრიდან, მაგრამ ჩვენ ყოველთვის უნდა ამოვიდეთ ქალისა და გოგონას ინტერესიდან და არ შეიძლება რომ ჩვენ ეს მიდგომა ერთი კონკრეტული სტანდარტით, ეს კონსულტაცია ერთი სტანდარტით გავწეროთ. მე უფრო მეცაც გეტყვით, არა თუ გადააფიქრებინონ კვლევები, რომელიც მაგალითად სახელდამცველს აქვს განხორციელებული აბორტის სერვისებთან დაკავშირებით და ზოგადად სექსუალურ და რეპროდუქციულ ჯანმრთელობაზე, აჩვენებს, რომ სხვადასხვა რეგიონში ექიმები არასწორ ინფორმაციასაც კი აწოდებდნენ განზრახ თავიანთ პაციენტებს იმისთვის, რომ მათ გადაეფიქრებინათ აბორტის გაკეთება. აქ იგულისხმება არასწორი ინფორმაცია, როგორც ჯანდაცვით სამედიცინო მიმართულებით, ასევე ისეთ საკითხებზე გაწევა, ასე ვთქვათ, მათი მოსაზრების თავსმოხვევა, რომელიც გულისხმობს რელიგიურ და მორალურ საკითხებს. რა თქმა უნდა, ჩვენ კიდევ ერთხელ უნდა ვთქვათ, რომ ჩვენ არ ვამბობთ, ზოგადად ადამიანებს, რომ ამ თემაზე ვმუშაობთ, არ ვეწევით აბორტის პროპაგანდას. ჩვენ გვინდა უბრალოდ, რომ ეს სერვისი არსებობდეს და ეს იყოს უსაფრთხო სერვისი და ქალები და გოგონები არის სტრესებოდნენ დამატებით ამ სერვისის მიღების დროს. ეს არის მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ამ სერვისის საჭიროება სახელმწიფო ვერასდროს ვერ აღმოფხვრის, რაც არ უნდა ნებისმიერი მოქმედება ჩაატაროს. ეს საჭიროს, ეს სერვისი არის უბრალოდ საჭირო სერვისი. ეხლა რა შეეხება აბორტის, პრეაბორტის და პოსტაბორტის გასაუბრებას, ძალიან საინტერესო არის, რომ მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაცია, რომელიც ადგენს სტანდარტებს და სახელმძღვანელოებს ამ მიმართულებით, უთითებს, რომ ძალიან კარგი პრაქტიკაა ზოგადად, როდესაც არსებობს მხარდამჭერი სერვისები. მხარდამჭერ სერვისად შეიძლება ჩვენ მივიჩნიოთ სწორედ ფსიქოლოგის სერვისიც და სოციალური მუშაკის სერვისიც, თუ ამის საჭიროება არსებობს. რაც ნიშნავს იმას, რომ თუ ქალს ან გოგონას აქვს მძიმე ემოციური ფონი ამ სერვისის მიღების დროს, და შესაძლოა ესეთ შემთხვევებიც ჰქონდეთ, უბრალოდ ყველა ადამიანი განსხვავებულად უდგება ამ სერვისს და არ მინდა რომ განმაზოგადო, ზოგ საკმაოდ რთულად გადააქვს ეს პროცესი, ზოგ შესაძლებით მარტივად და ასე შემდეგ. მაგრამ ნამდვილ შემთხვევაში, რა თქმა უნდა, ეს არის ფოტოასთან დაკავშირებული. სწორედ აქედან გამომდინარე, უნდა არსებობდეს პრე და პოსტაბორტული მეთვალყურეობა და მხარდაჭერა, რომელიც ერთის მხრივ იქნება მენტალური მხარდაჭერა და ფსიქოლოგიური მხარდაჭერა და რა თქმა უნდა ფიზიკური, ეს თავისთავად თავარი ელემენტია. ჩვენ რასაც ახლა ეს კანონი გვეუბნება, რომ სოციალური მუშაკი და ფსიქოლოგი უნდა იყვნენ ჩართულებიო, ამას ამბობს მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაცია. ოღონდ როგორ ამბობს ისიც? როგორც ნებაყოფლობით სერვისი. და პირდაპირ უთითებს, რომ არავითარ შემთხვევაში ეს ორი სერვისი, ან ნებისმიერი მსგავსი მესამ პირის ჩართვა, არავითარ შემთხვევაში არ უნდა იყოს სავალდებულო. თუ სავალდებულო ხდება, ის უკვე აღარ არის მხარდამჭერი. ხო, ეს მნიშვნელოვანი. მხარდამჭერი არის მაშინ, როდესაც ჩვენ ვიღაც გვეხმარება რაღაცის გადალახვაში, გვეხმარება იმის გააზრებაში, რა ვთქვათ, სირთულეები მოყვება პირიქით, რომ
რაღაცნაირად გადაგვატანინოს, ხო, რაღაცა ის რთულები რა როგორც ვუდგებით საკითხს. ეს არის ნებაყოფლობით ის არის, რომ ჩვენს მხარდაჭერას უნდა და ჩვენ საჭიროებებს უნდა იყოს მორგებული, მაგრამ ნამდვილად მაქვს ეჭვი, რომ ის ჩანაწერი, რომელიც ჩვენ და ქალებს და გოგონებს სავალდებულოდ გვიწესებს ამ გასაუბრებებს, პოსტაბორტულად არ არის, თან ეს პრეაბორტულად არის, ხო, თან ძალიან მნიშვნელოვანია. რა თქმა უნდა, მას არ აქვს ქალების მხარდაჭერის მიზანი. პოსტაბორტული სერვისები საქართველოში არ არსებობს. და მე ძალიან გული მიხდება, რომ იმის ნაცვლად, რომ ეს სერვისები განვითარებული იყო ქალების საჭიროებებზე, მათ წუხილებზე, ან მათ მდგომარეობისთვის, აი ეს მხარდამჭერი სხვადასხვა მექანიზმების მოფიქრება, ჩაშენების ნაცვლად, პირიქით უფრო და უფრო ართულებენ და უფრო ურთულებენ ქალებს მდგომარეობას. ამიტომ დღეს ნამდვილად არანაირი სერვისი არ გვაქვს, ჩვენ გვაქვს ის სერვისი, რომელიც ფაქტობრივად შესაძლოა ქალების საზიანოც კი იყოს და გარკვეული ტრავმებიც კი გამოიწვიოს, რაც შეიძლება შედეგად მოყვეს, მოკლედ აი ამ პროცესებს, რომელიც დღეს დადგა. მადლობა ლიკა, იმედი ვიქონიათ, რომ გაგრძელდება ამ საკითხებზე მუშაობა და უფრო დავახლოვდებით კანონმდებლობის დონეზე შედარებით უკეთესი პრაქტიკის მქონე ქვეყნებს. ნამდვილად ჩვენი გადაცემა დასასრულს მიუახლოვდა ჩვენს მაყურებელს და მსმენელს, რომ საუბრობდით აბორტის უფლების შესახებ. გადაცემაში სტუმრად გენდერის მკვლევარი ლიკა ჯალაღანი ეგვერთობოდა. კიდევ ერთხელ მადლობა ლიკა საინტერესო საუბრისთვის, წარმატებებს გიცხოვთ. მადლობა თქვენ.